რუნდებით პირდაპირ ეთერში ია მეურბიშვილი გვერდება ამერიკის შეერთებული შტატებიდან. მოგესალმებით ია, მადლობა რომ პასუხობთ ჩვენს კითხვებს. სამწუხაროდ ძალიან ცოტა დრო გვაქვს, ასე რომ პირდაპირ კითხავთ ჩვენ ინტერესის საგანი არის ახლა ეს ჰედლაინი, რა ხდება ახლა პუტინის თავში. დღეს გავრცელდა ინფორმაცია იმის შესახებ, რომ ამერიკული დაზვერვა რუსეთის პრეზიდენტის ფსიქოლოგიურ მდგომარეობას აანალიზებს. უფრო მეტი დეტალი რო გითხრა ამასთან დაკავშირებით. გამარჯობა ვიკა, დიდი მადლობა ჩართვისთვის. შეერთებულ შტატებშიც საუბრობენ მედია საშუალებები ამ თემაზე, ცოტა ხნის წინ მაგალითად CNN-ს ჰქონდა ცოტა ხნის წინ ცოტა მოძველდა ინფორმაცია, მაგრამ CNN-ს ჰქონდა საკმაოდ ვრცელი მიმოხილვა იმისა, თუ რატომ არიან შეერთებული შტატების კანონმდებლები დაინტერესებული იმაში, თუ რამდენად როგორია პრეზიდენტ პუტინის მენტალური სიჯანსაღი, ან მისი მდგომარეობა ამ დროს. და სწორედ აქედან წამოვიდა ეს ჰედლაინებიც და აქედან წამოვიდა ეს ინტერესი საზოგადოებაში იმაზე, თუ რამდენად სანდოა, რამდენად საღია ის გადაწყვეტილებები, რომლებიც შესაძლოა უკვე მიიღო, ან რომლებიც შეიძლება მიიღოს პრეზიდენტმა პუტინმა. ერთ-ერთი ყველაზე დიდი საფრთხე ამის, რა თქმა უნდა, არის ის, რომ მას უკიდურესად ძლიერი იარაღი აქვს, მათ შორის რა თქმა უნდა ბირთული იარაღი, და საბოლოო ჯამში ყველაზე დიდი საფრთხე მაინც უკავშირდება იმას, თუ რამდენად არის პუტინი რაციონალური მოთამაშე იმ მხრივ, რომ გამოიყენებს თუ არა ის ბირთულ იარაღს იმ შემთხვევაში, თუ უკრაინაში უფრო მეტი მარცხი განიცადა მან. დაზვერვის სააგენტოს წარმომადგენლები ამბობენ, რომ ამ ეტაპზე არ აქვთ მტკიცებულება იმისა, რომ რაიმე ესეთი ხელჩასაჭიდი შეიძლება ეს მდგომარეობა ჰქონდეს პრეზიდენტ პუტინს, თუმცა ისინი ამბობენ, რომ ის უკიდურესად ერთ შემთხვევაში იყო ასეთი ციტატა მოყვანილი მიდან ანგარიშიდან, დაზვერვის ანგარიშიდან, რომ ის არის უკიდურესად, ეს უკიდურესად შემაშფოთებელია ის, თუ რამდენად არაპროგნოზირებადია პრეზიდენტი პუტინი. ეს საკმაოდ მამაღალი განცხადება აცხადია, თუმცა ასევე არის მეორე მხარეც ამისა, და ამას ასევე დაზვერვის აგენტოები აცხადებენ, რომ მიუხედავად იმისა, რომ ასეთი არაპროგნოზირებადია მასთან ურთიერთობა და მისი გადაწყვეტილებები, შესაძლოა ის სწორედ ამას იყენებდეს ერთ-ერთ ტაქტიკად, რომ მას სწორედ ეს სურს, რომ მსოფლიოში შეიქმნას, მსოფლიო ლიდერებს ჰქონდეთ ესეთი წარმოდგენა, რომ არასოდეს იციან რას გააკეთებს, ან რა იქნება მისი მომდევნო ნაბიჯი, რომ შესაბამისად მათ წინასწარ ვერ დაგეგმონ, ან კარგად ვერ დაგეგმონ საპასუხო სავარაუდო ნაბიჯები. აი ეს არის ის, ძარახან მოკლედ გვაქვს დრო, გვაქვს შეზღუდული, ეს არის ძალიან მოკლედ ის, რომ შევაჯამოთ, აი რა ჰედლაინები ქვებოდა და რა ხდებოდა ამ მიმართულებით აქაურ მედიაში. შესაძლოა აი დასავლეთიდან საკმაოდ ესეთი ზუსტი ინფორმაცია გვესმოდა ომის დაწყებამდე და ძალიან კარგად იმუშავა, ასე ვთქვათ, ამ ინფორმაციამ პრინციპში, რაც ითქვა, ის გამართლდა, მიუხედავად იმისა, რომ ბევრისთვის წარმოუდგენელი იყო, თუნდაც კიევის აღების ინფორმაცია, კიევის აღებაზე ბევრისთვის სრულიად წარმოუდგენელი იყო, თუმცა ახლა არ გვესმის. აი ახლა გეგმა ბიზე გადავიდა თითქოს პუტინი, მას შემდეგ რაც ჩაიშალა სწრაფად აღების გეგმა კიევისა, ახლა რატომღაც არ ისმის ეს ინფორმაციები, როგორც ჩანს, როგორ ფიქრობ, რატომ შეიძლება ხდებოდეს ეს? იმიტომ რომ ეს გეგმა ბისერტაც განიხილებოდა, როგორც ჩანს კრემლში, შეიძლება ესეც იყოს მიზეზი და მეთანხმები, თუ არა საინტერესოა. ამერიკის დაზვერვის მხრივ ალბათ ის უნდა ვიფიქროთ, რომ ცხადია, ჩვენ არ ვიცით რა ინფორმაციის გაცვლა ხდება, მაგრამ საჯაროდ რა ინფორმაციაც გვესმის, ცხადია ვერ იქნება ის ინფორმაცია, რასაც უზიარებენ სავარაუდოდ უკრაინელებს ამერიკელები. გამომდინარე იქიდან, რომ ეს არის ისეთ საკმაოდ მგრძნობიარე სამხედრო დაზვერვის ინფორმაცია. შესაბამისად ორი დღის წინ შეერთებულ შტატებში საკმაოდ აქტუალური იყო ის თემა, თუ რამდენად უნდა გაუზიაროს თუ არა შეერთებულმა შტატებმა უკრაინას, ან სწორედ ის დეტალური სადაზვერო ინფორმაცია, რომელზეც თქვენ საუბრობთ ახლა, ვიკა, უნდა გაუზიაროს ახლა თუ არ უნდა გაუზიაროს, და გაზიარების შემთხვევაში იქნება თუ არა შეერთებული შტატები თანამონაწილე ამ სამხედრო ოპერაციების. ეს იყო განხილვის თემა და როგორც ჩანს თეთრი სახლის იურისტები საკმაოდ აქტიურად მუშაობდნენ ამაზე, და შემდეგ ერთ-ერთი ბრიფინგის დროს თეთმა სახლმა გააკეთა განცხადება და თქვა, რომ
როგორც ჩანს დაგვიანებულ ინფორმაციას აწვდიდნენ, ანუ არ real time-ის დაზვერვას, არამედ მოგვიანებით მოგვიანებით გადასცემდნენ დაზვერვას და თეთრმასახმა განაცხადა შემდეგ, რომ ისინი აპირებენ აღადგინონ და გააგრძელონ ისე ამ უახლესი დაზვერვის მიწოდება. ანუ იმ კითხვაზე რატომ აღარ გვესმის ესე დეტალურად, სავარაუდოდ იმიტომ, რომ იმდენად გრძნობი არის ახლა უკვე ის ინფორმაცია, რომელსაც სავარაუდოდ უზიარებენ, რომ ესე საჯაროდ ვერ განაცხადებენ და თან და დასაწყისშიც არ იყო ვთქვათ დეტალურად საუბარი იმაზე, ვთქვათ რა ადგილზე მივიდნენ და სად არიან, იყო ზოგადი მონაცემები ზოგადი ტერიტორიისა, ასევე ესეთი დაახლოებით რაოდენობა ჯარისა, თქვა, დაიწყო 100,000-დან, შემდეგ გახდა 120,000, შემდეგ 150,000. არც ის იყო ძალიან დეტალური, თუმცა ალბათ შეერთებული შტატები ცდილობდა ნატოსთან ერთად რაღაცა სიგნალები გაეგზავნა რუსეთისთვის მაშინ და ეთქვა, რომ აი ჩვენ ვხედავთ ყველაფერს, ვიცით რასაც აკეთებ, მაგრამ მოგეხსენებათ რუსეთი ბოლო წუთამდე უარყოფდა იმას, რომ არაპირებდა უკრაინაში შეჭრა, ანუ იმ ტაქტიკამ, რაც დასავლეთმა ამ შემთხვევაში აირჩია ხო დაზვერვის გაზიარების თვალსაზრისით, როგორც ჩანს. მადლობა, ძალიან დიდი მადლობა, უფრო სიამოვნებით მოგისმენდი, უფრო მეთხანს, მაგრამ სამწუხაროდ ცოტა დრო გვაქვს და იმედია შემდეგ გადაცემებში გვექნება შესაძლებლობა შემდეგ ჯერზე მოგისმინოთ. მადლობა. ჩვენ კი ვასრულებთ ჩვენს გადაცემას. ბოლოს მინდა ეს საინტერესო ვიდეო გაჩვენოთ, რომელიც ცელდება უკრაინულ ტელეგრამებზე, როგორ რა მდგომარეობაშია რუსული ტექნიკა, რუსებს ტანკი გაუფუჭდათ, უკრაინელები ცდილობენ ამოყვანას რუსებს, რომელიც ტანკში იმყოფებიან, ეს მათ შიშის ჩაიკეტნენ ტანკში რაღაცა ისეთი ვიდეოა, ბევრის მთქმელია, ასე ვთქვათ, ეს ვიდეო მინდა რომ პროდიუსერს თხოვა რომ აჩვენოს ეს კადრები. Все одни заблочи души в Украине. Guten Morgen, Russian Schweine Soldaten. Власти, блядь. Власти, сука, и будете жити. აი ტანკში ჩაკეტილი რუსები. მოკლედ აი ესეთი იყო დღევანდელი დღე. მე გემშვიდობებით ზეგამ და ხალ გიორგი ნიორაძე შემოგიერთდა. მადლობა.